თქვენ იცით რომ რომარტის შეთანხმებას აქვს ორი ნაწილი, ერთი რომელიც ეხება პოლიპატიმებს და პოლიტიკურ დევნას, ხოლო მეორე რომელიც ეხება საკონსტიტუციო ცვლილებებს. ოპოზიციამ არაერთხელ განაცხადა რომ ჩვენ შევძლებთ საკონსტიტუციო ცვლილებებს დაუჭიროთ მხარი პარლამენტში იმ შემთხვევაში თუ მოხდება რომარტის შეთანხმების იმ ნაწილის სრულად შესრულება რომელიც ეხება პოლიპატიმებს და პოლიტიკურ დევნას. დღემდე პატიმრობაში რჩება პოლიპატიმარი გიორგი რურუა, ჩვენ იმედი გვაქვს, რომ მოხდება მისი გათავისუფლება და შემდეგ უკვე ოპოზიციის თანამონაწილეობით მართლაც ფართო პოლიტიკურ კონსენსუსზე დაფუძნებულ კონსტიტუციას მივიღებთ იქამდე, რომ შემდეგ საპარლამენტო არჩევნები ჩატარდეს უფრო პროპორციული საარჩევნო სისტემით. აი, ექვსი ოქტომბერს თბილისში. ჩემი აზრით ძალიან კაფიოთ ისაუბრა გუში ნიკამელიამ, როდესაც გააჟღერა ერთი ნაციონალური მოძრაობის ინიციატივა იმასთან დაკავშირებით, რომ ჩვენ ვთმობთ 8-დან 6 ოლქს თბილისში, სწორედ იმისთვის, რომ შენარჩუნდეს ოპოზიციური ერთობა, იმისთვის, რომ შენარჩუნდეს ერთიანი ფრონტი ივანიშვილის წინააღმდეგ. ერთი ნაციონალური მოძრაობა იყო ერთ-ერთი მთავარი ინიციატორი სწორედ ერთობლივი ძალისხმევის სხვადასხვა მიმართულებით, იქნებოდა ეს სასამართლო რეფორმა, საარჩევნო ცვლილებების მიღწევა, რომარტის შეთანხმების მიღწევა, თუ ახლა უკვე მაჟორიტარულ ოლქებში მაქსიმალური კოორდინაცია ოპოზიციაში. ჩვენ ფიქრობთ, რომ ამით ეს საუბარი ჩვენი პოლიტიკური ძალისთვის ყოველ შემთხვევაში არის დასრულებული და გადავდივართ უკვე კამპანიაში იმისთვის, რომ რაც შეიძლება მალე მივიდეთ, რაც შეიძლება მეტ საქართველოს ამომრჩეველთან, იმისთვის, რომ მოვახდინოთ ყველას მაქსიმალური ინფორმირება ამ ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნების წინ. კი, ცნობილია ჩემთვის ეს განცხადება, თქვენ კითხვა კანდელაკის მიმართაც გავიგე. გიორგი არველაძე არ არის ერთიანი ნაციონალური მოძრაობის არც პოლიტსაბჭოს წევრი და არც რომელიმე სხვა გადაწყვეტილების მიმღები ორგანოს წევრი. ხარდამჭერებს შეიძლება გააჩნდეთ ბევრი სხვადასხვა ტიპის მოსაზრებები, რომლის გაჟღერების თავისუფლება განსაკუთრებით სოციქსელში, მე მგონი, ყველას უნდა დაგეხმაროს. ჩვენ ვართ პარტია, რომელიც ემზადება არჩევნებისთვის და ემზადება არჩევნების მოსაგებად და დარწმუნებული ვართ, რომ ოპოზიცია ამ არჩევნებს მოიგებს და შემდეგ შედგება კოალიციური დასავლური მთავრობა, რომელიც ჩვენს ქვეყანას გამოიყვანს ამ ეკონომიკური კრიზისიდან და დააბრუნებს დასავლური განვითარების გზაზე.